სოფის რაც ეხება როგორც ვოკალისტი, მე ალბათ ამ პროექტში ყველაზე მეტად მომწონს იმედი არავინ არ მიწყენს. წინა live show-ზე outsider-ებში ვიდექი და ძალიან ვინერულე, მართლა თუ მომენტია როცა იქით გახარ. Show-ში რჩება სოფო საკაცი. ვინერულე. ყველაზე უცნაური იყო ჩემთვისაც, მაგრამ მე ვფიქრობ ახლა უფრო მობილიზდება მაყურებელი. ის არის ბრილიანტი ჩვენი შოუსი, ჩვენ მას აუცილებლად უნდა გავუფრთხილდეთ და ნუ მე მომეცეს საშუალება ყოველ ჯერზე წვერვალების დაპყრობა განახოთ თუ როგორ შეიძლება ვოკალურად ამის გაკეთება. ანე ხარში მიდგას და ჩემი იმედი აქვს და მეც მინდა რომ მაქსიმალური გავაკეთო, რომ გავმართლო იმედები და გამოვაჩინო ყველაფერი. მიყვარხარ. მეც.